Საღამომშვიდობისა ტელეკომპანია ბორჯომის ეთერშია დღის ქრონიკა ახალ ამბებს ჩემს კოლეგებთან ერთად მე ნინო ვართაბედიანი გაკაცნობთ. 20 იანვრიდან ბაკურიანს ახალი რეა ნომობილი ეყოლება. გადაუდებელი შემთხვევების და კატასტროფების დროს სამედიცინო ბრიგადის გამოძახება ადგილობრივებს თბილისიდან აღარ მოუწევთ. შესაბამისად არც რამდენიმე საათიანი ლოდინი იქნება საჭირო ბრიგადის დედაქალაქიდან ჩამოსასვლელად. რეა ნომობილთან ერთად ბაკურიაში რეანიმატოლოგებიც მუდმივად იმუშავებენ. Tehnicii sunt canastele, situit acătorului, la nairi, tavise aparaturit, da, se vede reanimatologul, ta brigadi, te zic neba, reanimatologul, tu ești ectani, dăm zgoli, romeli, ți-i scorbe, veni sini bakurieni și mudmiva, dăm mancanac, mudmiva, tic neba, bakurieni, ambulatorii, zgankar, gulebaș. Agarda, ce ești deba, lodini, sa catastrofis centris transportis tuis romelits 2 3 saati shemdeg amodiodam kholod bakurianshi da minda visargeblo shemtkhovi da didi madloba minda gadaukhado baton Georgi Quirikashvilis premiers vicepremiers Dima Kumsishvilis romelmat zalin operativulad gultan miidanes es atkivari da eseti kargi sachukari gauketis Borjoms da Bakurians. Sami qachagoba, 4 mkvleloba, 2 kurdoba, 2 mkvlelobis mtsdeloba da 1 datsxrilva. Akaki Minashvilis informatsiit aghnishnol faktebs bolo 2 kviris ganmavlobashi khonda adgili. Ertian natsionalur mozdraobashi kriminaluri faktebis mkvetr matebaze saubroben da amtkitseben rom shekhnili situatsiidan ertad-erti gamosavali 2016 tsels mokmedi khelisuflebis shetsla. Esari, is informația, da, așa uza, romet, mediam gașuca, da, medie moa, herham, și să avem informații smireba, arau ne artis, ramdeni, este tipi, da, așa uza, romet, herspro, moa, herha, da, argam, ce abdă, sa zgodebe, informația, arau, smirebul. Sam to harot, ca voldu, urc, horeba, ce ni mokala, ca ebis, treba, upro, da, upro, sa hipato, ce en, da, sa zgodebe, moț, mea, ca voldu, urc, zaliam, zime, da, așa uza, romet, treba, როგორცდა კალაქში ასე ქვეყნის მასშტაბით კვლელობები, ყაჩაღობები, ძალადობა, განგსტერული გარჩევები და ადამიანების დაჭრა გახდა ჩვეულებრივი წესი ჩვენი ყოფის საქართველოში. Დღეს საღამოს განბანვის რიტუალთან დაკავშირებით შიდა მუნიციპალური ტრანსპორტი მოსახლეობას უფასოდ მოემსახურება. შეგახსენებთ, ხვალ 19 იანვარს მართლმადიდებლური ეკლესია ნათლისღებას აღნიშნავს. ერთი დღით ადრე კი ბორჯომში ტრადიციული განბანვის რიტუალი გაიმართება. Hal, 19 ianuarie, მართლმადიდებლური სამყარო ნათლისღებას აღნიშნავს. დღესასწაულის დადგომამდე რამდენიმე საათით ადრე ბორჯომში ტრადიციული განბანვის რიტუალი მოეწყობა. ტრადიცია, რომელსაც საფუძველი ბორჯომისა და ბაკურიანის მიტროპოლიტმა მეუფე სერაფიმემ ჩაუყარა 12 წელს ითვლის. 18 იანვარს ორშაბათს 21 საათზე ბორჯომის ცენტრალური სტადიონის მოპირდაპირე მხარეს მტკვრის სანაპიროზე აღესრულება წყალკურთხევის ლოცვა. მეუფე სერაფიმეს დალოცვის შემდეგ აღესრულება სადღესასწაულო წყალში გამბანა. Ამ ტრადიციის არსი მდგომარეობს შემდეგში, რომ თითოეული ადამიანი გამბანვის დროს გამოხატავს ღვთის სიყვარულს. თანაზიარი ხდება ნათლისღების დღესასწაულის და ამით ღებულობს ცოდვების მიტევების მადლს. დღეს 18 იანვარს განბანვის რიტუალთან დაკავშირებით მოსახლეობას ტრანსპორტი უფასოდ მოემსახურება. შიდა მუნიციპალური ავტობუსები ქალაქის მასშტაბით უფასოდ იმოძრავებს. Borjomis municipalitatis da Borjomis sazogadoe transportis iniciativit natlizgebis tsqinvali dresasaultan dakavshirebit ar dagnis Qvibisis, Likanis da Akhaliunis mimartulebit tsqris nakhevarze avtobusebi gamoulen mosakhleobas moemsakhurebian upasot daelodebian ganibanen mosakhleoba da isev daabrunemen taviat mimartulebit qola mosakhlis. Shida municipaluri transporti khalakshi ganbanuis ritualis dasrulebamde imozraveps. Ახლა კი ვნახოთ, როგორი ამინდი იქნება ბორჯომში ხვალ და მომდევნო 5 დღის განმავლობაში. ხვალ 19 იანვარს ბორჯომში ნაწილობრივ ღრუბლიანი ამინდი იქნება. მოსალოდნელია თოვლი, მინიმალური ტემპერატურა 0, მაქსიმალური კი 8 გრადუსი დაფიქსირდება. Dilidan ღრუბელი იქნება, 10 საათზე 6 გრადუსი სითბო იქნება. Ჰაერის ტემპერატურა 8 გრადუსამდე მოიმატებს 13 საათზე, 8 გრადუსი შენარჩუნდება 16 საათზეც. 4 გრადუსამდე დაიკლებს ტემპერატურა 19 საათზე, 22 საათზე წვიმაა მოსალოდნელი, სითბო 3 გრადუსი დაფიქსირდება. Ცვალებადი ამინდია მოსალოდნელი მომდევნო 5 დღის განმავლობაში. ნაწილობრივ მზიანი ამინდი იქნება 20 იანვარს. მოსალოდნელია თოვლიც, მაქსიმალური ტემპერატურა 0 გრადუსი დაფიქსირდება. მზე და ღრუბელი იქნება 21 იანვარს, ტემპერატურა 2 გრადუსი.
5 graduzamde gatbeba haeri 22 ianuars, mosalodnelia hrubliani amindi. 23 ianuars toulia mosalodneli, sitpo 3 graduzi ikneba. Naleki shenarchundeba 24 ianuarsats, temperatura minus 1 graduzamde daigleps. Ასეთი იყო დღევანდელი ახალი ამბები დღის ქრონიკის ნახვა შეგიძლიათ ტელეკომპანია ბორჯომის ვებგვერდსა და ფეისბუქის გვერდზე. Მე ხვალამდე გემშვიდობებით, გმადლობთ ყურადღებისთვის ნახვამდის.